მათ ჯერათ, რომ სილამაზე ყველგან და ყველაფერშია. ონლაინ გამოცემა Beauty Magazine-მა ქართული შოუ-ბიზნესის ვარსკვლავებს, რესპონდენტებს, პარტნიორებს, ესთეტიკური მედიცინის სფეროს და მედიის წარმომადგენლებს კრწანისის რეზიდენციის კომპლექსის ულამაზეს გარემოში მოუყარა თავი და ონლაინ გამოცემის პირველი ოფიციალური წარდგენა გამართა. Glitter Party, ასე ერქვა ღონისძიება, სადაც საზაფხულო ფერები, სასიამოვნო მუსიკა და პოზიტიური განწყობა თითოეულ დეტალში იგრძნობოდა. Ანისის საცურაო აუზი მას ვინძლობს ონლაინ გამოცემა Beauty Magazine-ის პირველ ოფიციალურ ღონისძიებას და წარდგენას. Beauty Magazine-ი აერთიანებს ისეთ საინტერესო და აქტუალურ თემებს, როგორიც არის სილამაზე, თავის მოვლა, ჯანმრთელობა, მოგზაურობა, ტრენდები. Beauty Magazine-ის წინ უძღოდა ბლოგი სილამაზის შესახებ Make Choice-ში, რომელიც საქართველოში პირველი ნუტრიკოსმეტიკური ბრენდის ვიადერმის შემოსვლასთან დაკავშირებით შეიქმნა. ამის შემდეგ ჩვენ გადავწყვიტეთ თემები გაგვეფართოვებინა და ასე შეიქმნა სწორედ Beauty Magazine-ი. ეს ონლაინ გამოცემა Beauty Magazine-ს აქვს ასეთი სასიამოვნო და არაჩვეულებრივი ივენთი წანისის აუზის ტერიტორიაზე. სპეციალური დავამთხოვეთ ზაფხულს, რადგან ესეთი ფრთხილები და ლამაზები ვიყოთ და ყველაფერი ფერადია ზაფხულში. მინდა დავაანონსო, რომ აღნიშნული ივენთი და მსგავსი ივენთებს ექნება ზოგადად სისტემატიური ხასიათი. არაჩვეულებრივი საღამო გველოდება, ესეთი ლამაზე გაპრანჭული ფრთხილა და მელოდები ყველაფერს აუკეთესებს. Beauty Magazine ერთგულ მკითხველს ყოველდღიურად საინტერესო და ღირებულ კონტენტს აწვდის ისეთ აქტუალურ საკითხებზე, როგორიც არის თავის მოვლა, სილამაზე, ჯანმრთელობა, მოგზაურობა, მოდა, ტრენდები, ურთიერთობები, კულინარია და ცნობილები. ცოტა ხნის წინ მაკიაჟისა და თავის მოვლის მიმართულებით Beauty Magazine-ის პლატფორმაზე შეიქმნა Iris Vlog-ი, უახლოეს მომავალში კი მოგზაურობის თემის წინ წამოწევა იგეგმება. რაღაც ერთი თვის წინ Beauty Magazine-ის პლატფორმაზე შეიქმნა Iris Vlog-ი, ჩვენი ულამაზესი მეიქაპ არტისტი Iris Jekadze მომხმარებელს აწვდის საინტერესო და აქტუალურ ინფორმაციას თავის მოვლასთან და მეიქაპთან დაკავშირებით. გარდა ამისა, გვაქვს კიდევ ერთი სიახლე. გადავწყვიტეთ გავააქტიუროთ ბლოგი მოგზაურობის შესახებ, რომელიც ხელს შეუწყობს შიდა ტურიზმის განვითარებას და საქართველოში საინტერესო ადგილების აღმოჩენას. მე ძალიან მიხარია, რომ შედგა ჩვენი კოლაბორაცია და ასევე ძალიან მიხარია, რომ შემეძლება საკუთარი გამოცდილების გაზიარება მაყურებლისთვის, ასე რომ შემოგვიერთეთ, იყავით ჩვენთან ერთად და უყურეთ Iris Vlog-ს. პრეზენტაციის მიზანი სტუმრებისთვის Beauty Magazine-ის მიზნებისა და სამომავლო გეგმების გაცნობა იყო, რასაც ორგანიზატორებმა იდეალურად გაართვეს თავი. ოფიციალური ნაწილის დასრულების შემდეგ კი სტუმრებს ნამდვილი დღესასწაული მოუწყვეს უამრავი სახალისო გათამაშებითა და სასიამოვნო პრიზებით, რომელიც კომპანიებმა Time, Pandora, Premier Spa და DB Centre, Organic Lab, Neoneo, Solo Perte, Kikala Studio, ფარმაცევტული კომპანია Art Pharma, Ergoline, GPC, PSP, Bodycare, Tiffany Bari და Terrasa, Keuni, Farmsakhli, Aversi და Beauty and the Box-მა დააწესეს. ღონისძიებებში მთავარი პარტნიორი პირველი ნუტრიკოსმეტიკური ბრენდი საქართველოში Viaderm-ი იყო. არაჩვეულებრივი საღამო იყო. მადლობა Beauty Magazine-ს. ასეთი არაჩვეულებრივი საჩუქრებისთვის, არაჩვეულებრივი განწყობისთვის და ბევრ წარმატებას ვუსურვებ მათ. არაჩვეულებრივი წამოწყება. უსურვებ Beauty Magazine-ს წარმატებებს და ძალიან დროული პრიზი მოიგო ჩვენმა კომპანიამ Artalians-მა, როცა იწყება ჩვენი ფესტივალი, ღამის სერენადები, ჩვენ გვაჩუქეს სარეკლამო გვერდი. დიდი მადლობა Beauty Magazine-ს. გულოცავ ონლაინ გამოცემა Beauty Magazine-ს ესეთ ჭყვიალა და ესეთ ლამაზ გახსნას, იმიტომ რომ ქართული მედია სივრცისთვის არც თუ ისე ბევრია და არ ვართ განებიურებული მსგავსი ტიპის რაღაცეები და მე მგონი რომ ყველა ქალისთვის საინტერესო იქნება, ყველა ქალისთვის საოცნებო იქნება, ყველა ქალისთვის კარგი სიახლეა, ასე რომ გულოცავ და მეც ერთ-ერთი მათგანი ვარ, რომისთვისაც ძალიან სასიხარულო იყო ეს ყოველი. Beauty Magazine ახალი ონლაინ გამოცემა ქართულ მედია სივრცეში საპატიო ადგილს იკავებს და წარმოუდგენელი სისწრაფით იკრებს ფოლოუერებს. ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი კი ის სარედაქციო გუნდია, რომელთა მიზანი ადამიანებისთვის მცირე დეტალებშიც კი ბედნიერების პოვნის შესაძლებლობის დანახება და სასიამოვნოსთან ერთად საჭირო ინფორმაციის ოპერატიულ რეჟიმში მიწოდებაა.